გამარჯობა, ჩვენ გავშიფდეთ ინდის ველის ჰარაპას ცივილიზაციის ხუთი საბეჭდავი სიმბოლო. ამჟამად ვმუშაობთ კიდევ ოთხის გაშიფვრის დასრულებაზე. მოჰენჯო-დაროს საბეჭდავი M308. მასზე დატანილია ტასხა ჟურბუდი, ანუ ქართულად ვეფხვი ორი მკვდარი. შემდეგია მოჰენჯო-დაროში აღმოჩენილი საბეჭდავი M1273A. იკითხება ჯია 14 კოკ, ანუ ფეტვი 14 კოკი, კოკი არის მარცვლეულის საწყაო. შემდეგია მოჰენჯო-დაროში აღმოჩენილი საბეჭდავი M1168A. იკითხება ტინგ-კოკი, არის მითოლოგიური არსება, რქიანი ვეფხვი. შემდეგია მოჰენჯო-დაროში აღმოჩენილი საბეჭდავი M1170A. იკითხება სოგრე, სამთავიანი მითური ირემი. შემდეგია უკვე ინდის ველის კულტურის კანიბანგალის არქეოლოგიური ძეგლის საბეჭდავი K50A. იკითხება რ4, ანუ რე მდინარეა, მდინარე ოთხი. თუ გსურთ შეიტყოთ მეტი, გადადით ჩვენს YouTube არხზე და უყურეთ სრულ ვიდეოს. წაიკითხეთ პოსტი, სადაც მითითებულია საერთაშორისო პლატფორმებზე academia.edu და ზენოდოს-ზე ბმულები და გამოქვეყნებულია ეს და სხვა ჩვენი კვლევები. შეგიძლიათ მათი ჩამოთვირთვაც ან მოგვწეროთ პოსტში მითითებულ ერთფოსტაზე და ჩვენ გამოგიგზავნით კვლევებს. ასევე ჩვენს არხზე უყურეთ სხვა ვიდეოებსაც. გამოიწერეთ არხი, მოგვწერეთ კომენტარები და შეკითხვები. დიდი მადლობა.